საღამოში დობის მოგესალმებით ყველასა კიდევ ერთხელ ანუ დღის პირველი საათი და აი ამ დრომდე ჩვენ ერთად ვართ საეთერო სტუდიიდან თაკო გეხმიანებათ და აი ახლა კი სტარტი აიღო ჩვენს ტალღაზე გადაცემამ რადიო დუეტი თაკოსთან ერთად მე როგორც უკვე დღის განმავლობაში პრინციპში არაერთხელ მოგახსენეთ აი ის რომ დღეს საკმაოდ საინტერესო გადაცემა გვექნება დღევანდელი ჩვენი გადაცემა ორ ბლოკად იქნება დაყოფილი და ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი გახლავთ მომღერალი რომელიც შეუძლებელია მის ხმის ტემბრი არ გიყვარდეს, მის შესრულება არ გიყვარდეს და ადამიანი არ გიყვარდეს. გია დავითიანი იგესტუმრა ჩვენ დღეს სტუმრად ახალი სიმღერით თანაც დღეს ხელცარიელი ნამდვილად არ მოსულა და ასევე მასთან ერთად იმყოფება სიმღერის ავტორი, კომპოზიტორი, ხო? ბატონი ბესო კაკუტია, რომელიც ასევე არ დაიდარდა სტუდიაში. მოგესალმებით საღამო მშვიდობის. დამწყები კი ბატონო, მის შემოქმედებაზე, ანუ იმ სიმღერებზე, რომელიც უკვე შეიქმნა და რომელსაც ვაპირებთ, რომ უახლოეს მომავალში ალბათ ისევ გაგრძელდება, ხო? თქვენი ტანდემი ვისაუბრებთ აუცილებლად. პირველ რიგში მადლობა მობრძანებისთვის, ის რომ დრო გამოვნახეთ, ის რომ ვისტუმრეთ რადიო არ დაიდარდოს, როგორ განწყობაზე ვართ? განწყობა ძალიან ამაღლებულია. ჩემო თაკო, მოგესალმებით. მოგესალმები რადიო არ დაიდარდოს. კოლექტივს, რომელსაც ძალიან უყვარს, კვარტეტი ალილო და ყველა ის კვარტეტი, რომელიც თბილისში საქმიანობს იმ სერიოზული საქმით, რასაც ხელოვნება და სიმღერა ქვია და ახარებს ბევრი ადამიანის გულს. სრულიად საქართველოს ვეფერები, ვესიყვარულები და მივესალმები. და ჩვენც ასევე ძალიან გვიყვარს ალილოს შესრულებით ყველა ის სიმღერა, რომელიც ჩვენს მუსიკალურ ბაზაში იმყოფება და ასევე თქვენი სოლო სიმღერები, რომლითაც ყოველთვის თქვენ ერთგულად ექსკლუზივის სახით სტუმრობთ ჩვენს ტალღას, ჭეშმარიტად ქართულ ტალღას, ყველაზე რეიტინგულ ტალღას. არ დაიდარდოს. მადლობა კიდევ მობრძანებისთვის და რაც შეხება აი ამ ახალ სიმღერას. მე მოვედი დღეს დამშვენებული ხელით, მოვიყვანე პიროვნება ესო კაკუტია, რომელიც არის გენიალური თბილისელი ადამიანი. უკვე ჩვენ საკმაოდ ისეთ ასაკში ვართ, რომ ცოტა სიფაქიზე გმართებს მუსიკის მიმართ და მე ვფიქრობ, ამასინაც შევხვდით მე და ბესო ერთმანეთს და მობილურში მომასმენინა სწორედ მელოდია ამ სიმღერის, რომელიც ძალიან ცუდად მესმოდა, რასაკურველია, მაგრამ მე რო გავიგე ძირი, თვითონ მითხრა რა, ჟანრობრივად ძალიან განსხვავდება ეს სიმღერა იმ ჟანრისგან, რა სიმღერებსაც მე მღერი ვარ ქალაქურს. სიმღერას ქვია გიმღერებ ბლუზ და სწორედ ბლუზია, ქართული ბლუზია და დამაინტერესა სხვათაშორის და ბესომ დამარწმუნა იმაში, რომ შენ ეს სიმღერა გამოგივავ, იმიტომ რომ ტესტურა ისეთი მაღალია და ისეთი ტონალობით ისეთი სიმღერა შენს გარდაო ამასო მე მგონი ვერავინ ვერ იმღერებსო და შეიძლება თემური მიმღეროსო, იმიტომ რომ დიაპაზონი აქვს ძალიან მაღალიო და მოკლედ დამაინტერესა ძალიან და მივედით არ დაიდარდო სტუდიის, არ დაიდარდო სტუდია იქით იყოს სტუდია უნივერსალში. როგორც ყოველთვის, ხო? როგორც ყოველთვის. უგრეხელიძესთან თანამშრომლობთ. დათო უგრეხელიძესთან, გიორგი მაისურაძესთან, გადასარევ ბიჭებთან. და მაქსიმალური პირობა შემიქმნეს იმისთვის, რომ ეს სიმღერა ჩამეწერა და გადავწყვიტე ჩაწერა და სწორედ ის სოლო, რომელსაც ვირტუოზულად და ძალიან მაგრად უკრავს ჩემი ბესო, თვითონ სიმღერის ავტორი, გადასარევად არის შესრულებული, მსმენელი ამას მოისმენს და შეაფასებს. კი, ჩვენ მოისმენთ ამ სიმღერას, თუმცა სანამ ეს სიმღერა გააგრძელებს ჩვენს მუსიკალურ პროგრამას და გაჟღერდება ჩვენს ტალღაზე, მე მაინტერესებს ისტორია სიმღერის, ანუ როგორ დაიწერა ეს სიმღერა ბატონო ბესო, ანუ სანამ მანამ დაუკავშირდებოდით და ტელეფონით გია მოისმენ და აი რაღაც გარკვეულ, ასე ვთქვათ. მე მინდა ბესოს ვთხოვო კიდე რა კოლექტივ უმუშავია ბესოს იმ პერიოდში, როდესაც როკ მუსიკა იყო ზენიტში აყვანილი და ახალგაზრდობას ძალიან უყვარდა და ძალიან ბევრი მსმენელი ყავდა. მე მინდა ჩამოთვალოს ბესომ, სად არის ნამუშევარი, საინტერესო იქნება. ძალიან ბევრ კოლექტივში მოგესალმებით პირველ რიგში. ია რო ფანტასტიკური მომღერალი, ამაზე აღარ ღირს ლაპარაკი. კი, ეგ ნამდვილად. ეს არის რაღაც მოვლენაა, მოვლენა მართლა და სამეც მესიამ უნდა ეგრევე ვიზები ფიქრი, მეთქი გია შენ უნდა იმღერო და ძალიან მოეწონა. და ისე კოლექტივებში მეც და გიაც, მე მგონი მოვლილი გვაქვს ყველაფერი და თუ რამე. მაგრამ ბოლოს ყველაზე ესეთი ცნობილი, რომელიც იყო ბერიკონი თვითონ ასე. და ბერიკონი იყო ჩვენი რა. ზე რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. დი
Diaxes radio Ardaidardova vagzdeleb chvens gadatsemas radio Duoti Takostan ertat da akhlam surs tsarmagidginot chem gadatsemis tsomrebi es orivi adamiani tkuntvis usaqvelesia mefikroba am or adamias tken garda Ardaidardosi ase viitsnobt da giqvart mat shemokmedeba gvestumra kompozitor shemsrulebeli Zurab Chinchaladze da momgherali Badri Janashvili romelis asve khshirats stomrobs radio Ardaidardos da es adamiani aramarto sakartveloshia populyaruli aramet Israelshi da akhla me rogorc vitsi mteli Israeli gvismenso da ase shemde khomasia da khomar movikitkhot qola es adamiani vits akhla gvismes mteli soplio mashtabit internetis sashvalebit mogesalmebit gultfili salami chemgan tken kai gamarjoba tken gamarjobat როგორ ვართ? აბა როგორ განწყობაზე ვიმყოფებით? შვენიერი თაკო. შვენიერი. ძალიან კარგი. მიხარია ის რომ დრო გამოვნახეთ, ის რომ ერთობლივი თქვენი თანამშრომლობა შედგა და ის რომ გვესტუმრეთ ახალი სიმღერით, რომლის ექსკლუზივიც როგორც ყოველთვის თავისთავად ახლაც ეკუთვნის რადიო არდაიდარდოს, ხომ ასეა? დიახ, დიახ. სანამ ამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, მე როგორც ვიცი, თქვენ ახლა მოიმართებით კულტურის სამინისტროდან, ხო? დიახ, ეგრეა. და რა ხდება? ხო, მე მაინტერესებს ამ კულტურის სამინისტროში რასთან დაკავშირებით ვიყავით? ისრაელიდან იყო მოწეული ჩემი საყვარელი მეგობარი, უფროსი მეგობარი ბატონი შოთაწვენიაშვილი. მოიწვია კულტურის სამინისტრომ. ეს კაცი ზესტაფონელი კაცია წარმოშობით. დიდი ქორეოგრაფია, კაც რომელსაც ისრაელში ძალიან ბევრი თაობები ყავს გაზდილი ბავშვები და დღესაც რომ არსებობს ქართული კულტურა, ქართული ცეკვის ანსამბლები, ანუ ამ ადამიანის ამსახურება, დიდი დამსახურება და დღეს გადასეს რაინდის ორდენი ბატონ შოთას და ძალიან მისასალმებელია. ბატონ შოთას ეს ახალი ამბავი, საკმაოდ კარგი ამბავი ჩვენი ტალღის მეშვეობით. და მე აქვე მაინტერესებს ძალიან კარგი სიახლეს ერთად გავეცანით პირადად ჩემთან, თქვენ პირველად ხართ სტუმრად, ხომ ასეა? ანუ გადაცემის ფარგლებში და მაინტერესებს მე როგორც ვიცი, თქვენ რაღაც გარკვეული პერიოდი ანუ ისრაელში ცხოვრობთ, ხომ? ანუ თქვენი ისტორია, ასე ვთქვათ, სად დაიბადა ბადრი ჯანაშვილი, შემდეგ რამდენი წლით ბრძანდებოდით რომ წახვედით თუ როგორ მოხდა ეს ყოველი? ეს აი პატარა ისტორიასავით რომ უკეთ გავაცნო თქვენი თავი ჩვენს მსმენელებს. შეიძლება ვერ მაიცის, მაგრამ შეიძლება ვერ მაარიცის, ხომ ასეა? დაბადებული ვარ ქალაქ გორში. აჰა. შემდეგ გაზდილი ვარ სურამში. და 75 წლიდან უკვე თბილისში ვცხოვრობდი. დიახ. Ну, რამოდენიმე ფესტივალის ლაურეატი. ძვირფასი ოჯახის პატრონი. და როდის მოგიწიათ ასვლა ისრაელში? ანუ რა საქმე? ისრაელში რო წავედი 27 წლის ასაკში ვიყავი. 93 წელში ეს რომ აირი აქაურობა ძალიან. აქ სიტუაცია. გადაწყვიტეთ რომ დასულიყავით იქ. იქ ვინმე გელოდებოდა თანო თუ ისე უბრალოდ. ბავშვები მოვარიდე უფრო სწორედ. და გადაბარგდით ასე. გადაბარგდით, მაგრამ ყოველ წელიწად მაინც ჩამოვდივარ, მაინც ისრაელში თაკო შენ კარგად იცი რომ მაინც ქართულად ვცხოვრობ ამ წლების განმავლობაში და ყოველ წელს რო არ ჩამოვიდე არ არსებობს. ვერ ძლებ, ხო? აკაური სიყვარულის ბენზინი თუ არ ჩავისხებ, ხოლმე ეგრეა. ეგრეა. ეხლა საკვა დიდი ხანია რაც საქართველოში იმყოფები, თუ არ ვცდები. კი, კი, 3-თვეზე მეტია უკვე აქეთა ვარ. მამა პაპე ორი სახლის გაკეთება დაიწყე. აღდგენა უпроსო. სურამში ხო? სურათებიც კი ვნახემი. მახსოვს, მახსოვს. მინდა რომ ეს კერა არ მოიშალოს გენაცვალე. და აუცილებლად უნდა გაგეთ. და რამდენ ხანს აპირებთ რომ საქართველოში იყოთ? ნახოთ, ნახოთ კიდე. ჯერჯერობით აკეთებ. ჯერჯერობით აკეთებ. რადიო დუეტი თაკოსთან ერთად.